ნია ჭავჭავაძე წერს: სულელობას, ოღონდ მეცნიერების სახელით გამოვიდეს მოედანზეთ და ლიბერალობა მოეწეროს ქვეშ, არსად იმისთანა უვიცობის ხნული არ დახვდება ფესვის მოსაკიდებლად, როგორც ჩვენში, საცა ჭკუა და გული ადამიანისა. დღეს აქამომდე სხვისის ნასუფრალით იკვებება აუწონ-დაუწონველად. ჩვენში გაიგებენ თუ არა ალია მომკვდარაო, იმას აღარ დაეძებენ, მართლა მომკვდარა თუ არა და თუ მომკვდარა, რომელი ალიაა. საკმაოა მხოლოდ კური მოჰქრას, ხოსა თუ არას და გათავდა საქმე. კოველ სასაცილობას წამოიფრანტალებენ გამოუძიებლად, საბუთის უკითხველად, ნამეტნავად მაშინ, თუ კურში წასჩურჩულეთ, რომ ეს უკანასკნელი სიტყვაა მეცნიერებისა, ახალი მოძღვრებაა, ახალი მიმართულება და უეჭველი ნიშანია ლიბერალობისა.